აი საღადაოდ ივანე ჯავახიშვილს გუბა სანიკიძისგან აინტერესებს ქართველი ერის ისტორია. დღეს 22 საათზე. ეს ჭარბწონიანობა არის შედეგი, რომელიც წინამავნე ხელისუფლებამ მოიტანა. აი თურმე რატომ გასამაგდა პროდუქტების ფასები 2012 წლის შემდეგ და რატომ დატოვეს ქოცემა ხალხი სუპის ამარა? რომ არ გავსუქდეთ ხალხო. ხო მიესალმოთ დახაროს თვალები. რეს უპასუხებთ? ეს რადიკალები, ეს დებატები სულს დაგვიამებს სულ. აი ჩემ მეუბნება მეო შევარდნაძესთან არა მაქვს ურთიერთობა, მაგრამ იმნაირ კაცთან გაგიშვებო. ვისაცო აქვს ურთიერთობა. ერთ-ორ საათში რეკავს ჯანსუღ. ბიჭო რა მიქენე? რა იყო? დალეცა ამ მშობელ ზაღმა ყველაფერი. ნაციონალების დროს მაქვს ბარიატრია გაკეთებული. და შემომხედეთ, მეტყობა რამე? საერთოდ არ გეტყობათ ბარიატრიის თქვენ. დიახ. ნაციონალების დროს ბარიატრიაც კი ასუქებენ. საკმარისია შემაღლებულ ადგილზე შედგე და გადმოხედო თბილისს და ყველა მიხვდება სად არის პრობლემა. ძველ მანქანებში. მანქანის ყიდვა თუ გინდა, მთავრობა გაიძულებს რომ იყოს შეძლებული. და მართალიცაა, ერთხელ მოდიხარ აქ ამ ქვეყანაზე და იყავი რა მდიდარი შე კაი ადამიანი. მე ახლა ძალიან ცუდი შვილი ვარ, რომ თავი უნდა მოვიკლავ. და წამოხტა და აი ივნიდან გადახტა. ბავშვი. ბავშვი. და ესე წამოხტა და გადაყვა ამ ბავშვს. ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, აღა მამის განცდა ფრენის დროს. ოხცვე რაღაც უკებო, ჩვენთან ბრძოლას არ გირჩევთ, იცოდე გვაღიარეთ თუ არა და პარასკევს ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. პინექსი. 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან 8 დოლარად. მიწოდება 5 დღეში.